ორდღიანი უამინდობისა და წვიმების შედეგად ქუთაისში ბუხაიძის ქუჩაზე მდინარე ოღასყურა ადიდი და კალაპოტიდან გადმოვიდა. როგორც აქ მაცხოვრებლები აცხადებენ, ეს პირველი შემთხვევა არ არის. მდინარე დაბინძურებულია და გაწმენდა საჭიროებს. ძლიერი წვიმის დროს კი კალაპოტიდან გადმოდის. დღეს ადიდებულმა მდინარე ოღასყურა ბუხაიძის ქუჩაზე მდებარე მეგა მარკეტისა და კორპუსების სარდაფები დატბორა. Ogaskura, adizam dinare, ogaskura, da gadmovida surts, ari da dafara mteli ezo. Mteli ukana binepsits gavida ike. Aketa da mere sadapebshi chavida kidev tsali. Ra vitse gzats aqara. Gadaudebeli tsvima, uetsari movardna. Ramas gamoitsvian badaram dinaris kalapotidan amovardna, imito ro ari zalyan dabinzurebuli. Mosakhleoba anaguianebs. ყოველთვის იქით ამ ხრიდან და ამოვარდება, არ ხდება მისი რეგულარული გაწმენდა. ბევრჯერ მიმართეთ ჩვენთან სათანადო ორგანოებს, მოვითხოვეთ ისიც, რომ ჩვენ გავწმინდავთ, ამის ნება მოგვეცით, ან დახურვა შეუშვით პროექტში ან რაღაცა, არანაირი ყურადღება ქალაქის ხრიდან ამის შესახებ არ არის. აი შედეგი. ჩემთან შემოვარდა მაღაზიაში წყალი, ზარალს აქვს ადგილი, გაითიშა მაცივრები, კონკრეტულად დავადგენთ, რამდენი მაცივარია გადამწვარი, რა ხდება. ბუხაიძის ქუჩის მოსახლეობას ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნატო ქათამაძე შეხვდა და დახმარებას დაპირდა. მასტიკი შედეგად მიყენებული ზარალის შესახებაც ისაუბრა. წლების მანძილზე ვაპროტესტებდი წინა ხელისუფლების უაზრო პიარ აქციებს. არაერთხელ გავაჟღერე, რომ არ შეიძლებოდა აქ თანხა დახარჯულიყო ყინულის მოედანში, როდესაც ოღასკურა მდგომარეობაში იყო. არაერთხელ ვთქვი, რომ უნდა მიხედულიყო ოღასკურის კალაპოტი, უნდა ყოფილიყო ჯებირები გამაგრებული და მოსახლეობას ეს პრობლემები არ უნდა ქონოდა. სხვათა შორის გუშინ რიონის პირდაპირ ეთერში სწორედ ეს პრობლემა დავაყენე. ჩემი მაჟორიტარობის შემთხვევაში აი ამ პრობლემას მივაქცევდი ყურადღებას და რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ძალიან ბევრმა ოჯახმა ზარალი ნახა და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ ალბათ ადგილობრივმა თვითმართველობამ უნდა იზრუნოს ამაზე, რომ სანამი არ უნდა ზღაურდეს მოსახლეობას. ადგილზე ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი ნოდარ მიქიაშვილი და ვიცე-გუბერნატორი იმყოფებოდნენ. გადაუღებელ მაწვიმამ ქუთაისში გამოიწვია ოღასკურის ხევის ადიდება, სათაფლის მთიდან ჩამონადენმა წყალმა დააზიანა გუმათის მოსახლეობა, სავალი გზები, ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია და მოსახლეობასთან შევიდა წყალი გუმათში. ეს ხიდის ქვეშ მდინარე გახსნილია უკვე და ოღასკურისგან საშიშროება ბუხაიძის მოსახლეობას არ ემუქრება. უბრალოდ წყლის მოდიდება, ცოტაოდენი მოდიდებას ველოდებით ხარებავას ქუჩაზე, ავტოქარხნის ბოლოში. იქაც ყველა ტექნიკაა იმისთვის, რომ რაიმე ზარალი მოსახლეობამ არ მიიღოს. ამინდის პროგნოზი, ჰიდრომეტის ცნობა გვეუბნება, რომ დღის ბოლოსთვის ყველა სტიქია ქუთაისში ლოკალიზებული. როგორც მოსახლეობა აცხადებს, ბოლო წლებია მდინარე ოღასყურა კალაპოტიდან უკვე მესამედ გადმოვიდა. ხელისუფლებას დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. უამინდობით გამოწვეული მეწყერის ჩამოშლის გამო რიკოთის უღელტეხილზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა იკრძალა. გზის გაწმენდით სამუშაოებს წვიმა და ცუდი ამინდი აფერხებს. გარდა ამისა, მთიდან მიწის ჩამოშლა გრძელდება. ქუთაისის ავტოსადგურიდან თბილისის მიმართულებით მძღოლებს მგზავრები გომისაჩხერე ჭიათურა ზესტაფონის გზის გავლით გადაჰყავთ. ჩვენმა მძღოლებმა როგორც გაიგეს, ესე გზები გადისო, ავტობუსების მგზავრების ისე ცოტა იყო, ძალიან ცუდი ამინდი არის და ესე იგი ზოგიერთმა გააკეთა, რომ ისე ზოგიერთი არ წავიდა რეისი დასრულებულა. გადაადგილება მიდის საჩხერის მიმართულები. საჩხერის მიმართულები მიდიან მძღოლები და მერე მიდიან დანიშნულების ადგილზე, ეგეთ თბილისის მიმართულებით. შეზღუდულია მოძრაობა მერევალზე ზავალის გამო და მოძრაობენ საჩხერეთ თეატრო საჩხერის მიმართულებით. კონკები არის ახლა ცუდია, მერევალზე წერეთხებზე რემანზე ცუდია. ზები ამებიანი ზებია და შეფერხებით მოძრაობა. როგორც მძღოლები აცხადებენ, გზებზე საცობებია შექმნილი და ნაცვლად 3 საათისა მათ თბილისში ჩასასვლელად გაცილებით მეტი დრო სჭირდებათ, რამაც ბილეთის ფასის მომატება გამოიწვია. შეფერხება არის კი გზაზე, მაგარი შეფერხება არის, რომ გადმოუხვიეთ უკვე საჩხერის მიმართულები, ძალიან ცუდი გზა არის, ტალახი არის გზებზე, 5 საათ ნახევარი უნდება მანქანა ჩამოსვლა, 3 საათ ნახევრის ნაცვლად. განვიწავდა საჩხერის მიმართულები, საჩხერის პრობლემა არის იმასთან დაკავშირებით, რომ 10 ლარი როგორც ბილეთი 12 უნდა გადაგეხადონ, გზა დიდია და რამე. ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის გაიხსნება რიკოთის უღელტეხილი. სინოპტიკოსების ვარაუდით ივნისისთვის ბოლომდე არამდგრადი ამინდები შენარჩუნდება.
Kutaishi moghvatse jurnalistebma aqaris 25 arxis jurnalistis Jaba Ananidzes mkhardamqeri aktsia gamartes. Jaba Ananidze aqaris umaghlesi sabcho sakmianobis shesakhel sagamodziebo filmi gadaigo sakheltsodebit umaghlesi komfortit. Jurnalist aqaris umaghlesi sabchos adamianis uplebata datsvis etamjdomare media vasadze prokuraturashi dabarebit daemukra mediis tsarmadgenebi gmoben fakts da samartaldamtsavo organoebs sakmis droouli gamodziebisken mouzodeben. Mokhtars ki khelisuplebis tsarmadgenes mkhridan jurnalistes მის ინტერესებს საზოგადოებას შესაბამისად როდესაც ამ კითხების გამო საჯარო მოხელე ემუქრება და აშანტაჟებს ჟურნალისტს და მუქარის ტონით ესაუბრება ეს ნიშნავს მუქარას საზოგადოებაზე და შანტაჟს საზოგადოების მისამართით შესაბამისად ეს ქმედებები უნდა იყოს დასჯადი და ეს ფაქტი აუცილებლად უნდა იყოს გამოძიებული ქუთაისში მოქმედება მედია საშუალებების წარმომადგენლებმა ჟურნალისტებმა დღეს გავმართეთ აქცია ამით დავგმეთ აჭარელი გის მისამართით აჭარის უზენაესი საბჭოს წარმომადგენლის ზეწოლა რომელიც ტელეარხო 25 არხის ჟურნალისტის ჯაბა ანანიძის წინააღმდეგ განხორციელდა ჩვენ მოუწოდებთ საგამოძიებო ორგანოს დაინტერესდეს აღნიშნული ფაქტით მოხდეს გამოძიება დროულად რათა ეს არ იყოს მაგალითი და წახალისება საჯარო მოხელეების მხრიდან რომ მოხდეს ჟურნალისტების მისამართით ზეწოლა და რაიმე დაშინების მცდელობა Newport Kutaisis Association's delegation Kutaisi shekhvedrebs agrdzelebs association's khemtqonelebi akagits ertis sakhmtsipo universitetshi studentebs shekhvden saubari ori kveqnis shoris arsebul megobrul urtiertobebs shekho aseve gamikhives Newportisa da Kutaisis universitetebis momavali urtiertobebits Kutais Newportis Association's shekhvnis dros chven davdet shetakhmeba ro mokhteboda Kutaisisa da Newport's University of Student of Biscatsua, Akauri Akalkas de Bichuentas, Hotas Hop Professia Seuplebian, Moharuli Varum, Dress Quenta Mimopebida, Akakitzeret Visaham Tripo University of Student of Sudebi. Vamak of Romor Kalak Shoris, Mego Robis, Osda Hutsliani Utir Tobaguaks, Nishnelonia is Kaushirevi Romel, Chen Shoris Arcebus. Aktiura Tanam Shonlo Tasevi Akakitzeret Visaham Tripo University. Ჩვენ დაახლოებით 15 წლის წინ გვაღიარეს საერთაშორისო მეგობრობის ქალაქთა შორის მეგობრობის საერთაშორისო მოდელად. დღეს კი ეს შეიქმნა ქუთაისი გახდა მოდელი მთელი საქართველოსათვის. ისე დიდი მასშტაბით აღინიშნა თბილისში ჩვენი დამეგობრება. Და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩემს Newport-ელ მეგობრებს როზმარ ბატლერის ხელმძღვანელობით. ის ჩვენი საპატიო მოქალაქეა, ჩვენი საპატიო პროფესორია. აგაგძელის სახელმწიფო უნივერსიტეტში შოთა რუსთველის სამეცნიერო ფონდის წარმომადგენლები უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებს და მეცნიერებს შეხვდნენ. შეხვედრაზე ქართული მეცნიერების კვლევების დაფინანსების საკითხებზე ისაუბრეს. კვლევა მიზნად ისახავს საერთაშორისო ან ადგილობრივ ბაზარზე მოთხოვნადი მაღალტექნოლოგიური ინოვაციური პროდუქციის შექმნას. Traditional საინფორმაციო სემინარს იმ ახალი საგანდო კონკურსების შესახებ, რომელიც 2019 წელს გამოაცხადა ჩვენმა სამეცნიერო ფონდმა. ეს კონკურსები ემსახურება ქართული მეცნიერების და კვლევების დაფინანსებას. მათ უნდა წარმოადგინონ შესაბამისი ფორმების მიხედვით საგრანტო კონკურსში საკონკურსო პროექტები, რომლებიც შემდეგ გაივლიან დამოუკიდებელ სამეცნიერო რეცენზიას და გამარჯვებულები დაფინანსდებიან მიიღებენ ორწლიან ან სამწლიანი კვლევის შესაძლებლობას. ძალიან მნიშვნელოვანი არის უნივერსიტეტის ჩართულობა აი ამ კვლევებში იმის გამო, რომ ჩვენი მეცნიერები პირველში ასრულებენ ძირითად სამუშაოს, რომლებიც მთელი წლების განმავლობაში ახორციელებენ თავიანთი კვლევების, თავიანთი სამეცნიერო მუშაობის გახანძლივებას. საქართველოს საუნივერსიტეტო ჩემპიონატი მხიარულთა და საზრიანთა კლუბში სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლები იუმორში ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის სცენაზე შეეჯიბნენ. ჩემპიონატი აკაკი წერტილის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგანიზებით იმართება, მათგან საუკეთესო სპეციალური ჟიური გამოვა. აკაკი წერტილის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და სტუდენტური მმართველობის ორგანიზებით დღეს დაიწყო ჩემპიონატი. გამომდინარე იქიდან, რომ ღებულოს მონაწილეობას 8 გუნდი, 6 მოწვეული უნივერსიტეტის გუნდი და 2 აკაკი წერტილის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი პირდაპირ 2 ნახევარფინალში
იქნება, დღეს დახვალ იქნება თამაშები და შემდეგ ამავე თვის ბოლოს გამართება ფინალი. ბოლოდინი იყო საკმაოდ დიდი, გითხრათ რომ ახლა არ ველოდი ასე შეგდეს რომ მოგატყუილებთ, იმიტომ რომ ოდესაც მე ხშირადა ვარ ჯიუში, ოდესა ქუთაისის სტუდენტური თვითმართველობა აკეთებს ასე შეხვედრებს, ძირითადად ვარ ხოლმე ჯიუში და ყოველთვის მაღალი დონეა. ახლა მითხოდეს მონაწილეობს მთელი საქართველოს სხვადასხვა გუნდები და ძალიან კმაყოფილი ვარ და იმენად კარგები არიან, ძალიან ძნელია გააკეთო არჩევანი.